მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას, ვინც იცით, მაქვს Roblox-ში ჩემი საკუთარი მოიპანეთ ბრეინროტების თამაში. ვისაც თამაში უნდა, ამ თამაშის ლინკს დავტოვებ აღწერაში. ხოლო დღეს ამ ვიდეოში უნდა დაუბანოთ სკამერები. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ამ თამაშში 600 ვიზიტი ავიღეთ. ძალიან მალე ავიღებთ ალბათ 1000-ს, რაც ძალიან მაგარი იქნება. მერე მადლობა იმისთვის, რომ ავედით 400 გამომწერზე, სადაც არის 500-ზე ავალთ, ხოლო როცა ავალთ 500-ზე გათამაშდება 500 რობუქსი. ნუ დეტალებს გათამაშების უფრო კარგად გაიგებთ, როგორც კი ავალთ 500 გამომწერზე და დავიწყებ გათამაშებას, დავნიშნავ. ასევე მეგობრებო, ლაიქები არ დაიშუროთ და ჩემი ასევე ერთ-ერთი დიდი თხოვნა იქნება, რომ გადახვიდეთ ჩემ Discord სერვერზე. Discord-ის ლინკი ერთი პერიოდი გაფუჭებული იყო, მაგრამ ახლა აღწერაში იქნება ახალი კარგი ლინკი ჩაცმული და შეგეძლებათ შესვლა. მოდი ეხლა გადავიდეთ ვიდეოზე. ჩემ თამაშში სამი რაღაც, რაც ყველაზე მეტად მეიზღება, არის ის, რომ პირველი იგინებიან, მეორე ჰაკერობენ და მესამე, რაც ყველაზე მთავარი, სკამერობა. დღეს ამ ვიდეოში დავათრეიდებთ ყალბი აკაუნთით და ვნახავთ დაგვსკამობენ თუ არა და ვინც დამსკამავს, მაგას დღეს დაედება ბანი. ასევე მეგობრებო, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, თუ შენიშნავთ ვინმე იგინება, ან ჰაკერობს, ან კი დაგსკამათ ვიღაცამ, ჩამიგდეთ მაგის უზერი, მტკიცებულებაც და დაედება ბანი ჩემი თამაშიდან. მოდი ახლა დავიწყოთ ვიდეო. შემოვედით მეგობრებო ჩემი ყალბი აკაუნთით და აი ახლა განახებთ ყველაფერს თუ რაც მაქვს. ამ აკაუნთზე მაქვს ვისპერი, ნუ ბრეინროტი არ არის ორიგინალ თამაში, მაგრამ ჩემი ადმინ აბიუსი მქონდა გამართული და ეს მივეცი ყველას უფასოდ. ძალიან OP არის, მილიარდს იძლევა ალბათ წამში, მაგრამ ჩქარა აიღეთ მეგობრებო, რადგანაც ამის დანეფვას ვაპირებ მალე. და ასევე ვიპოვე პირველი ადამიანი, რომელსაც უნდა ამის დათრეიდება, დავათრეიდებთ ამას, ნახავთ დაგვსკამავს თუ არა. და თუ არ დაგვსკამა მეგობრებო, ვაჩუქებ რაღაცას და თუ დაგვსკამა მაგარი დაეხა. მივედით მეგობრებო ამის ბაზარში, ცოტა მდიდარი ავატარი აქვს, მაგრამ არ ვიცი დაგვსკამავს თუ არა. ჯობია ვიზუალზე არ შევაფასოთ და ვნახოთ თუ რას იზამს. მოკლედ ვათრეიდებთ აი ამაში. და რადგანაც მინდა რომ დავადგინო სკამერია თუ არა, მივცემ უფლებას რომ პირველი მაგან მოიპარო ჩემი ბაზიდან. როგორც ხედავთ მეგობრებო, ეს ადამიანი იპარავს პირველი და ვნახოთ ეხლა წამაღებინებს თუ არა თავის ბრეინროტს. მიაქვს მეგობრებო, მიაქვს და შეიტანა ბაზარში. ეხლა კი დადგა ჩემი ჯერი რომ წავიღო ეს. დაგიბრუნდით მეგობრებო, აშკარად არ მსკამავს. არც მიტყამს არც არაფერი, დავათრეიდე, ეხლა კი დავწერ რომ დამელოდოს ცოტა ხანი. მოკლედ ეს ადამიანი აღმოჩნდა სანდო და ეხლა მიიღებს ჯილდოს და არც კი იცის რომ ეხლა ჩემი მეინით შემოვალ. დაგიბრუნდით მეგობრებო სულ ყველას, შემოვედი ჩემ მეინით და ეხლა ამას ვაჩუქე გვესთი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბრეინროტი, რაც ამ თამაშში არის. ვაჩუქეთ, რადგანაც არ დამსკამა, სანდო აღმოჩნდა და ასევე, აუ ძმა, ასევე მეგობრებო, იმ ვისპერაზე ძლიერი არის, რომელიც ჩემ ყალბ აკაუნთზე მქონდა. მოკლედ, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბრეინროტი არის და გირჩევთ მალე აიღოთ, რადგანაც დანეფვას ვაპირებ შემდეგი აპდეითისთვის. მოდი ეხლა გადავხედოთ შემდეგ ადამიანს, რომელსაც ჩემთან დათრეიდება უნდოდა. მოკლედ, შემდეგი ტიპი არის ეს Invincible თუ რაღაცა რო აწერია. ვათრეიდებთ ეხლა ამას და ვნახოთ დამსკამავს თუ არა. რა თქმა უნდა მეგობრებო, პირველს ამას მივატანინებ ბაზასთან და ვნახოთ დამსკამავს თუ არა. თუ არ დამსკამა, ესეც მიიღებს თავის ჯილდოს და როგორც ხედავთ, მიიტანა თავის ბაზასთან. მოდი ეხლა შევიდეთ მის ბაზაში და ავიღოთ, მაგრამ ჩაკეტილი რატომ აქვს? ძმა, ტიპს ჩაკეტილი რატომ აქვს? მიდი, გააღე, ჩემი ჯერია. მიდი, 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 მიდი. ოპა, მე მგონი სკამერი გავაზრეთ რაო. დამსკამა ძმა! დაგსკამიაო ჩატში დაწერა. კაი, კაი. მოდი ეხლა შევიდეთ ოვნერის აკაუნთით და დაერხა ამას. შემოვედით მეგობრებო და ვსიო, დაერხა ამას, ეხლა მოვიყვან ამას და ისა ჩავკეტო ეს ბაზა და აქ ჩავკეტავ რომ ვერ გაიცეს. დავწერ ეხლა კომანდს და მოვიყვან მას ბაზასთან. დაიწეროს ვსიო. ვსიო, შენ დაგერხა. მივესალმოთ პირველ რიგში და ვკითხოთ აბა თუ იცის რა ქნა. Oh my god დაწერა, მიხვდა ალბათ ვინც ვარ. ხო, ოვნერიო. მიხვდა ხალხო, მიხვდა. მოდით ეხლა ჩატში ვკითხოთ. ილუშკი ხომ არ ეცნობა, რადგანაც ილუშკი იყო ჩემი აკაუნთი. და ილუშკი მეწერა უზერად. კი რა მოხდაო? ანუ ის რა მოხდა და არც ნანობს. ეხლა რაც არ უნდა მთხოვოს ამან, ბანს დავადებ მაინც. აბა, კითხოთ. ხალხს რატო სკამავთ ხო? და რას დაწერს? არ ვსკამავო ჩატში დაწერა. ძმა, იმენა ჩემთვა წინ დამსკამე რა, ჩემი ჯერი როცა იყო დამარტყი და გადამაგდე სადღაცა. აგერ ჩატშიც დაუწერია რომ ის ილუშკი მე ვიყავი. ტიპი იმენა თამაშის ოვნერს სკამავს და სხვა მოთამაშეებს ზარს უზამს. რაო, გაუკვირდა ხალხო, გაუკვირდა. როგორ და იმფერ. აი ეხლა ბანი დაგედება. დაიცა ვკითხავ მაგის ბოლო სიტყვები რა იქნება და ვნახოთ რას მოითხოვს. კაი, აბა დაწერე მიდი. სად ვარ? ბოდიში? ბოდიში მაგას არ უშველის, სიო, ბანი გედება, დაიცა ჩავწეროთ მოდი ამის უზერი. მივუთითოთ ეხლა ამის უზერი. დაიბანოს ვაფშე ყველა სერვერიდან თუ ამ სერვერიდან, ხო, ყველა სერვერიდან დაიბანოს ვაფშე და იყოს ბანი სამუდამო. მოდი ეხლა ჩავწეროთ მიზეზი. მიზეზი იქნება სკამერობა. და ვსიო. დაიბანა ხალხო და აგერ მესიჯიც მომივიდა რომ ეს მოთამაშე თამაშიდან სამუდამოდ დაიბანა. არა და მეგობრებო, შეეძლო რომ არ დავესკამე და მიიღებდა ჯილდოს, GUS მივცემდი, ვაჩუქებდი რაღაცას მაგისთვის. მაგრამ არა, რაღაცა იმისთვის, ბრეინროტისთვის ეხლა დაედო სამუდამო ბანი და ვეღარ შემოვა თამაში. დღეისათვის მეგობრებო, სულ ეს იყო. თამაშის ლინკს აღწერაში დავტოვებ და გახსოვდეთ. არასოდეს ისკამეროთ! კარგად.